მუშაობ ბატონო სამა. არა, დამიდასწრებთ, მუშაობენ თუ არა წმუნებულები, ყავთ თუ არა სოფლებს წმუნებულები. იმ განცხადებებს რა ბედია. რომელიც ყობა მამულაშვილს დაუტოვეს როგორც. ყობა მამულაშვილს დაუტოვეს, მოგითხრა თქვენ დაუტოვა ახლა. მე ნამდვილად ჩემთვის არის ახლა. ჩემ სხვა დაუტოვი არ აქვს. და არავის არ ექნება იმის გარანტია, რახან ვიღაცა მიბრძოლა, ახ ვიღაცის დანაშვილი გადრია, ხელშეხულობის გარანტია იმას არ ექნება. და უთარიღო განცხადებების დაწერა რა არის? განცხადებები დაწერა არ ვიცი და თემა არის, რომ თუ ვიღაცა სამსახურო მოვალეობა ბატონო სამა ვერ შეასრულა სათანადოდ და ადამიანი მივიდა იმაზე რამდენ რომ ამ დაწერას განცხადება, იგებს გადაწყვეტილება სათავისნები წავიდეს სამსახურიდან ან ადმინისტრაციის მიწებით. ჩვენ მუშაობთ, რომ ყველა ადამიანს თავისი ღირსების შენარჩუნებით ან დავტოვოთ სამსახურში, ან თქვა თუთრად როგორ ფუჭთან თათმის გარაშე თქვენ ჩვენთან რა არეთები. დაუჭერე განცხადება და მუშაობს. ეგ როგორ გავიგოთ განცხადება და წერილი და ვიცი. სამსახურეს როგორ წერენ განცხადება და დავწერე. განცხადებების და როდის დაწერეთ და რა რიცხვით დაწერეთ გამგეობაში? განცხადების საერთოდ უყოლოდ დავწერეთ ყველა ეგ წესი და რიგი არათა. და რა დაწერეთ? პირადი განცხადება დაწერეთ? ო, პირადი. და რა დაუწერეთ საფუძვლად? რატომ მიდი? რა რიცხვით დაწერეთ წასვლა? რიცხვებს. და რა რიცხვი იყო როცა დაწერეთ ეს განცხადება დაახლოებით? ერთ-ერთი დღესია. შეგიძლიათ მოგხმაროთ ჩემს სახლს. გამგონებს დავალებით, ვაკეთებ თამათო სახლს. დავალოთ ყველაფერი მე.